სკანდალში გახვეული რესტორანი თამადას მეპატრონე სოციალურ ქსელში გავრცელებულ კადრებს ეხმაურება. ვიდეოში ისმის, რომ კვების ობიექტში ჩართულია რუსული სიმღერა. კადრები, რომელიც მოქალაქემ ფეისბუქზე ატვირთა, ვირტუალურ სივრცეში ვირუსულად გავრცელდა და მას საზოგადოების მხრიდან უარყოფითი რეაქციები მოჰყვა. რესტორნის მეპატრონე ნათია ცინცაძე ამბობს, რომ ეს დაგეგმილი პროვოკაცია იყო, თუმცა კონკრეტულად ვისგან არ ასახელებს. ყვება, რომ რესტორანში რუსული სიმღერა სტუმრებმა თვითნებურად ჩართეს, რის შესახებაც თვითონ არაფერი იცოდა. პერსონალი კი კვების ობიექტიდან უკვე წასული იყო. ჩვენ დავუკავშირდით თავად თამარ შოშიტაშვილს, რომელმაც ვიდეო სოციალურ ქსელში ატვირთა, მას სატელევიზიო ინტერვიუსგან თავი შეიკავა. რესტორანი თამადა. ქართველი ჩამოვიდა და ჩართო ეგ სიმღერა და თუკი რა განზრახვა ქონდა, რა ამოძრაებდა, ეს უკვე მათი გადასაწყვეტია. მაგრამ ხო აგიხსენ, ულაგებდი კონტეინერს, სანამ იმას ჩართო, დატვირთული როგორ მოვდივარ და რა წუთიც დამჭირდა, მაგით დოკუმენტაზაცია ყველაფერი გამაჩნია აბსოლუტურად. აბსოლუტურად გამაჩნია ყველაფერი. რო ჩართო ეს, მე რო ჩამოვედი, რა რეაგირებაც მოვახდინე, ყველაფერი მაქვს კადრში. ყველაფერი მაქვს კადრში. და როგორ გავთიშე და როგორ გავაბრძანე და რა ზეგავლენაც მოვახდინე, ყველაფერი მაქვს მე აღწერილი. არის ძალიან ბევრი შურიანი, ძალიან ბევრი ისეთი, რომელსაც ეგოიზმია და რომელსაც რაღაცა ბოროტული განზრახვა ამოძრავებს. ვიყავით აღნიშნულ რესტორანში და აქ არ იკვეთება რესტორნის მეპატრონის ბრალეულობა, რაც წარმოგვიდგინა ვიდეო მტკიცებულებით. იმ რესტორნის მეპატრონებს მიუმართავ, რომელთაც აქ მსგავსი შემთხვევები და რთავენ რუსულ მუსიკას ხმამაღლად და საერთოდ ატარებენ რუსულ კამპანიებს, მიუმართავ, რომ აუცილებლად ყველასთან სათითაოდ მივალთ და გავაპროტესტებთ.